Caucasus tehnologie biscola țar hobigent. S aris CSD. Vagzelet Photoshop-sa gvaqs rigit nomer meore gakvetili. Ekha chven unda vivstavlot ushualot suratis damushaveba. Amisatvis shemovitanot drag and drop it, anu movkidot surats kheli, amutsento panelshi mivitanot programaze, shueshi chavagdot da rogorc khedavt foto gaixneba. Ჩვენ გვაქვს თანამედროვე ჩვეულებრივი გარემოში გადაღებული ფოტოსურათი, რომელზეც ჩვენ ახლა რამდენიმე ფუნქციები უნდა შევასრულოთ. პირველ რიგში ვიწყებთ ფოტოს მოჭრას. ან უნდა გავაკეთოთ ეგრეთ წოდებული კროპი. ინსტრუმენტების პანელში გამოდის ფანჯარა, სადაც ვირჩევთ კროპ tools, მოვნიშნავთ იმას თუ რა არის მოსაჭრელი ფოტოზე და შესაბამისად შეგვიძლია დავაპატარაოთ ან გავზარდოთ. ანუ ის რა ზომასაც ჩვენ შევარჩევთ, იმ ზომაზე არის შესაძლებელი ფოტოს დამუშავება და მოჭრა. Მოდით ნახოთ დაგალითად აი ესეთი ფორმით მოვჭრათ ფოტოსურათი. Დავარტყავთ ამ დროს Enter კლავიშს და ნახავთ რომ სურათი ავტომატურად მოიჭრა. Თუმცა შესაძლებელია მოვახდინოთ ფოტოს შეტრიალება, გააჩნია რა ფოტოა, ან მარცხნიდან მარჯვნივ, ან ქვემოდან ზემოთ, ანუ ვერტიკალური ან ჰორიზონტალური მოტრიალება. აი როგორც ხედავთ ამ ფოტოში მივიღეთ უკვე რომ თითქოს შენობა არის მარჯვენა მხარეს განთავსებული. Რასაკვირველია, ყურადღება უნდა მიაქციოთ ფოტოებს, სადაც არის ფიქსირებული წარწერები. Ამ შემთხვევაში ესეთი მოტრიალების დროს წარწერები სტრიალდება და უკვე ნამდვილად ჩანს, რომ ფოტო სხვანაირად არის გადაღებული. Და შემდეგ, ანუ ჰორიზონტალური, ვერტიკალური ვარიანტებიც გახლავთ. Ხო, ნუ გახლავთ ზემოთ ქვემოთ გადატრიალებაც. Ეხლა მოდით ვნახოთ ტონების და სხვადასხვა პარამეტრების შეცვლა აუტოს დახმარებით. Ანუ შევდივართ იმიჯში და გვაქვს სამი აუტო დახმარება. Ეს არის აუტო ტონი, როგორც ხედავთ ავტომატურად თვითონ ფოტომ შეარჩია ტონები. Ასევე გახლავთ აუტო კონტრასტი, რომელიც თავისით სურათს უცვლის კონტრასტს და გახლავთ აუტო კოლორი. ესეც თავისი შეხედულებისამე ფსვავს სამივე პარამეტრს. Თუმცა რასაკვირველია, კარგი ფოტოს დამუშავება გულისხმობს თქვენ თვითონ შეურჩიოთ ყველა პარამეტრი და თქვენთვის სასურველზე დააკეთოთ დამუშავება. Ამ შემთხვევაში დაუბრუნდეთ კროპის ნაწილს ისტორი მენიუში, თუმცა იმ შემთხვევაში თუ ისტორიები არ ჩანს, ის შეგვიძლია გამოვაჩინოთ Windows ჩანარჩში, როგორც ხედავთ მონიშნულია History. Თუ მას გამორთავთ, ის არ ჩანს, ხოლო ამ შემთხვევაში თუ შევალთ ისე Windows-ში დავირჩევთ History-ს, ის ავტომატურად დავინახავთ, რომ გამოჩნდება. Მოკლედ დავიწყოთ და შემდეგი დამუშავებები გავაკეთოთ უკვე იმიჯებში adjustments. Მოდით ნახოთ იმიჯებში, ეს არის adjustment-ები და პირველი ბრძანება გახლავთ brightness contrast. Ამ ბრძანების გამოტანისთანავე თქვენ გაქვთ ორი პარამეტრი შესაძლებელი, ეს არის brightness-ი და contrast-ი. Ну, ეს თითოული ტერმინი ზოგადად რაც ჩვენ შეგვხვდება, მე შევეცდები რომ არ თარგმნო გამომდინარე იქიდან, რომ ისინი არ არის დამკვიდრებული ქართულ ენაში. Და შესაბამისი მათი შესაწყვისები შეიძლება სწორედ ვერ შეგირჩიოთ. ამიტომ ძირითადად ბრანებებს მას ინგლისურად გამოვიყენებ. Როგორც ხედავთ, კონტრასტის ცვლილების დროს ფოტოში იცვლება კონტრასტი. Და რაც შეეხება brightness, ანუ ამ შემთხვევაში სიკაშკაშე, ანუ მატულობს ან იკლებს, ხო? Ну, თქვენთვის სასურველ ვარიანტზე შეარჩევთ და დააწყობთ OK კლავიშს. Შემდეგი პარამეტრი უკვე გახლავთ levels. Adjustment menu-ში გვაქვს level-ები, რომელსაც რომ შევარჩევთ, უნდა ახაც თქვენივე ხელით დაარეგულიროთ level-ი. მაგალითად, მოუმატოთ ან დააკლოთ ან ასე შემდეგ. Შეარჩევთ თქვენთვის სასურველს, დააწყობთ OK კლავიშს. Შემდეგი ბრძანება გახლავთ hue saturation-ი. Ნახავთ რომ აქ თქვენ შეგიძლიათ ათამაშოთ უფრო გახადოთ ნებისმიერი ფერი, უფრო კაშკაშა და მკვეთრი, ან პირიქით ჩააქროთ ფერები და წახვიდეთ უფრო შავ-თეთრისაკენ, ანუ ფაქტობრივად ფოტო გააშავ-თეთროთ. ან ასევე შესაძლებელია სხვადასხვა ფერებისათვის მოხდეს სხვადასხვა ფერის შერჩევა. Მაგალითად, კონკრეტული ერთი ფერი აი გადაივიდეს სხვა კონკრეტულ ფერში, მაგრამ რასაკვირველია, ეს უკვე ბუნებრიობას აკარგვინებს ფოტოს. Და ну, როგორც აქვე აღვნიშნე, შეგიძლიათ ფოტო მთლიანად გააშავ-თეთროთ. Ახლა ახაც OK კლავიშით უკვე გადავდივალთ ფილტრებზე
და ნახოთ ფილტრ მენიუში პირველი ბრძანება გახლავთ შარფენ ეს არის შარფენი სადაც რამდენიმე ვარიანტია მაგრამ ჩვენ ვარჩევთ პირველ რიგში smart sharpens smart sharpens დროს რასაკვირველია ვხედავთ ფოტოზე ოდნავ თუ აკვირდებით ანუ იცვლება სიმკვეთრე და რეალურ ეკრანზეც რეალურ ფოტოში ხედავთ რომ სიმკვეთრე იცვლება რაც ასევე ზდის საშიშროებას რომ ფოტო არ რეალურ დაემსგავსოს ამიტომ სასურველია რომ დამუშავების დროს არ გაცდეთ თუ იმ შემთხვევაში გჭირდებათ რეალური ფოტოს ეფექტი არ გაცდეთ საზღვრებს ანუ საზღვრებს გულისხმობ რომ ზედმეტი არ მოგვივიდეს და პრინციპში აქაც ოკეი შემდეგი ბრძანება უკვე გახლავთ ბლარი თუმცა ბლარის გასაკეთებლად ჩვენ პირველ რიგში მოდით მოვნიშნოთ ის არე რომელზეც გვინდა ბლარის გაკეთება ჩვენი ამოცანაა რომ ადამიანები დარჩნენ მკვეთრად ხოლო უკან არსებული ფონი იყოს უფრო ამღვრეული ამისათვის მას იმარტივისათვის ვირჩევ მონიშნის იმ პარამეტრს რომელიც გითხარით რომ არის საუკეთესო ანუ მესამე ვარიანტი თუმცა უნდა შეგახსენოთ რასაკვირველია რომ თუ შეცდომა დაგვეშვება უნდა delete კლავიშით უკან დაუბრუნდეთ ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვაკეთებთ ზუსტ მონიშნას უბრალოდ დაახლოებით კონტურებს ნიშნავთ იმიტომ რომ ამაზე მეტი დრო არ დაიკარგოს და ანუ როგორც ხედავთ აი ეს გარე ნაწილი მოინიშნა ან შესაძლებელია დასრულდეს მონიშნა ორი კლიკით დასრულდა და ჩვენ შეგვიძლია აი ეს უკანა ნაწილი ავამკვრიოთ თუმცა აქვე მინდა აგიხსნათ კლავიშების კომბინაცია Ctrl Shift E რომელიც აჩვენებს ბრძანებას რომ რაც მონიშნულია იმის საწინააღმდეგო იხდება უკვე მონიშნული ანუ ამ შემთხვევაში უკვე ადამიანები აიმღრევიან და არა უკანა ფონი ისევ დავუბრუნოთ Ctrl Shift იგი და მონიშნო კლავ ბრუნდება უკანა ფონზე. შევიდეთ ფილტრში და ავირჩიოთ ფუნქცია ბლარი. ბლარის შერჩევისას აქაც რამდენიმე ტიპის ბლარი არსებობს. შევარჩიოთ ჩვენ lens blurry ფუნქცია, სადაც ვიწყებთ უკვე დამატებას ეგრეთ წოდებული ხმაურის ფოტოზე. აი ჩვენ ასე ვთქვა, უბრალოდ ეგრეთ წოდებული ამღვრევის ხმაურის არის noisy ფუნქცია, ანუ ამ შემთხვევაში ეს არის უბრალოდ ამღვრევა და ნუ ხედავთ რაც მომატებთ უფრო იმღვრევა და იმღვრევა ის მონიშნული ნაწილი მაგრამ რაც საკვირველია არარეალურს უახლოვდებით უბრალოდ აი საკმარისია ოდნავ შევცვალოთ და დავინახავთ უკვე რეალურ განსხვავებას თუნდაც ლამპიონზე ნაცვლად ჩანს ეს რეალური სხვაობა დავაწყობით ოკეი კლავიშს და გვექნება უკვე აი ეს ვარიანტი როდესაც ფონი გვაქვს ამღვრეული ნუ იმ შემთხვევაში თუ კარგად გვექნებოდა მონიშნული ადამიანები, მაშინ რა თქმა უნდა უფრო ეფექტური იქნებოდა ესეთი დამუშავების ფორმა. და კიდევ ერთი ბრძანება, როდესაც ჩვენი ამოცანაა, რომ ფოტო გავხადოთ უფრო მაგალითად დაძველებული. მოდით ავირჩიოთ ფილტრში ასევე ჯერ უნდა გავაკეთოთ უბრალოდ image-ში ფუნქცია hue saturation-ი, რაც ჩვენ უკვე გავიარეთ ის გავაშავთეთ რო ფოტოს დავუშვათ აი ასეთი ფორმით შემდეგ ვაწვევით ოკეი კლავიშს და შემდეგი ბრძანება გახლავთ უკვე ხმაურის დადება ანუ ეგრეთ წოდებული შუმი noise და add noise დავუშვათ აქ ხედავთ რომ თქვენ შეგიძლიათ დაადოთ თუმცა რასაკვირველია ძალიან ძალიან დიდი პარამეტრიც არ უნდა შეარჩიოთ იმიტომ რომ ძალიან დააძველებს ფოტოს ეფექტს მისცემს რაც რეალურ სიძველეს გაცდება აი ესეთი შეიძლება შევარჩიოთ, შემდეგ ვაწყობთ ოკეი კლავიშს და უკვე უყენებთ ფოტო ფილტრებს, რომელიც image menu-შია, image menu, შემდეგ adjustment-ი და ფოტო ფილტრი, სადაც ჩამოთვლილია სხვადასხვა ფილტრები, თქვენ შეგიძლიათ შეარჩიოთ თქვენთვის სასურველი ფილტრი და სასურველი ფილტრის შერჩევა მაგალითად ჩვენ გავაკეთოთ რომ იყოს sepia კატეგორია, სადაც უმატებთ ან აკლებთ sepia-ის დონეს. და ნუ მოგეხსენებათ ეს არის მოყავისფრო ფერის ფოტოები რომელიც ძირითადად იყო წარსულში თუმცა დღეს ფოტო დამუშავების დროს ესეც ხშირად გამოიყენება და ბოლო პარამეტრი რაც გახლავთ უკვე სურათზე თქვენი ლოგოს დადება ამისათვის ვაკეთებთ კლავ drop and drag პრინციპით შემოგვაქვს ეს ჩვენი ლოგო კიდევთ ხელს შემოდის ლოგო ვუშვებთ მას ხელს და როგორც ხედავთ აი ლოგო შემოვიდა მას შეგიძლია ზომა შეუცვალოთ ან დააპატარაოთ ან გაზარდოთ მაგრამ იყოს ამ შემთხვევაში რამ ხელაც გვაქვს აი ესეთი
enteri, da imistuis rom uprom kvetrat da kargat gamochtes, shen minda randomime funktsia agixnat. Magalitad mivcet blending optioni. Da blending optionshi tu chavakrobt, anu davuzavt procentebs, nakhavt rom upro batsad gadadis is fonze, logo anu simkvetres kargavs, anu faktivrat is es layeri, anu egret tsodebuli pena upro mkrtali xdeba. Tumtsa ai akve shegilia takontrolot penebi, anu ai am natsilshi aris khomebi svadesva penebi. Asave aris kidev svadesva randomime funktsia, magalitad avirchevt ert-erti, romelsats, rodetsats davatsvebit, davinakhavt rom akari qviteli peri shercheuli, shegulia es peri sheutsvalot magalitad daushot, avigot nebismieri tsiteli peri daushot, ai eseti okeys davatsvebit. Da, anu shegulia moumatot es garshemo, anu daushot khmauri, khmauris moumateba tken ukve itsit rasakvirvelia, an simkvetre moumatot. Da, principshi ak okey relaxu davatsvebit, ukve logos davinakhavt, ro upro mkvetrat da kargat gamochta. Amiti Photoshop-is video gaqvetilit dasrulebulia. Es aris CSD.